ნაბადის უბანში სახანძრო არ შემოგვორგათ არც მანქანა ხავსეთ მოგვიყენები ეს თუ რაღაცაზე მიგესაგები რატო ვერ გამოიღები რა ის დობრივია რა ის მისო მე ვამბობ ხო შეიძლება და გეთქვა მე ავტობუსის გაჩერება არა ხალხაში შეიძლება ეს საქართველოს შემოერო გადაბრიალებულია ყველა კუთხე კუნჯული ხოცის გარდა სიმართლეა ნაბადის უბანში თანათება რა მასახლაში აი რა ცალებევრო ლაპარაკობ ახლა ვიცი ის რა პრემიერა ხო აი ამბობ არ არის რა მაინდა ეს ხომ და განახრო არ განახება აი ეს ლაპარაკო გინდა ახალი წელი მოგილოსო არ გინდა გულიწვილი თქვენ მეკიდა ხო დაფასოთები გინდა არის ეს ხარ არა განახება არა მე თუ ანუ ისა მამუკა ეს განცხადება შეიძლება არ გინდა აბანო ბედერაფო.